მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 11 საათზე, მე ვარ ლამციკლაური ვარ და გამოშვებაში ნახოთ. როგორი ეპიდვითარებაა ქვეყანაში, ბოლო ცნობები ქრონიკაში 11-ზე. ჯანდაცვის სამინისტრო წლიურ ანგარიშს წარადგენს, პირდაპირი ჩართვა რამდენიმე წუთში. Გასული 24 საათის განმავლობაში კორონავირუსით ქვეყნის მასშტაბით კიდე 538 ადამიანი დაინფიცირდა. გამოჯანმრთელდა 2766 პაციენტი, ვირუსს ბოლო დღეღამეში ემსხვერპლა 41 ადამიანი. ბოლო 24 საათში ქვეყნის მასშტაბით ჩატარდა 4769 კვლევა ვირუსზე. მათ შორის 1945 კვლევა ჩატარდა ანტიგენის ტესტით, ხოლო 2814 კვლევა PCR ტესტით. ჩატარებული ტესტირების შედეგად ბოლო 24 საათში ქვეყნის მასშტაბით გამოვლინდა ვირუსით ინფიცირების 538 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ხოლო ქვეყანაში პირველი დადასტურებული შემთხვევიდან დღემდე გამოვლენილი დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა შეადგენს 222143-ს. ბოლო 24 საათში ვირუსისგან გამოჯამრთელდა 2766 პირი, ხოლო ჯამში გამოჯამრთელებულთა რაოდენობა შეადგენს 206313-ს. სამწუხაროდ ბოლო 24 საათში გვაქვს ვირუსით გარდაცვალების 41 ახალი შემთხვევა. ჯამში ვირუსით გარდაცვლილია 2418 პირი. დღეს ქვეყანაში გამოვლენილი ინფიცირების 538 ახალი შემთხვევიდან თბილისში დაფიქსირებულია 257 ახალი შემთხვევა, აჭარის რეგიონში 68, იმერეთში 45, ქვემო ქართლში 29, შიდა ქართლში 16, გურიაში 14, სამეგრელო ზემოსვანეთში 34, კახეთში 26, მცხეთა-მთიანეთში 19, სამცხე-ჯავახეთში 8, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემოსვანეთში 2. ამ ეტაპზე ინფიცირების მიმდინარე აქტიური შემთხვევა ქვეყანაში არის 13386. შინაგან საქმეთა სამინისტრომ COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლის მიზნით მოქმედი რეგულაციების დარღვევის 611 ფაქტი გამოავლინა. პოლიციამ 93 ფიზიკური პირი დააჯარიმა, დაჯარიმებულთა შორის არიან მოქალაქეები, რომლებმაც 21 საათიდან დილის 5 საათამდე დაწესებული გადაადგილების შეზღუდვის წესი დაარღვიეს. გარდა ამისა, 24 საათის განმავლობაში პირბადის ტარების წესის დარღვევის ფაქტზე 518 ფიზიკური პირი დაჯარიმდა. შინაგან საქმეთა სამინისტრო კვლავ მოუწოდებს მოქალაქეებს დაიცვან დაწესებული შეზღუდვები. ღია საჯარო სივრცეში გადაადგილებისას აუცილებელია ატარებდეთ პირბადეს. Თქვენ დაარღვეთ პირბადის ტარების წესი, რის გამოც დაჯარიმდით 20 ლარით ადმინისტრაციულ სამართა დარღვევათა კოდექსის შესაბამისად, ინებეთ ეს საჯარიმო ქვითარი, აი ეს პირბადე აუცილებლად დატარეთ და ჯანმრთელობას გისურვებთ. ამ წუთებში ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე მთავრობის ანგარიში მოქალაქეებს ფარგლებში სამინისტროს წლიურ ანგარიშს წარადგენს და მას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მოგესალმებით ყველას. დღეს მაქვს პატივი ანგარიში ჩავაბარო უპირველეს ყოვლისა ჩვენს მოსახლეობას და ამას ვაკეთებ ადგილიდან, რომელიც ჩვენთვის არის საქართველოს ერთიანობისა და სახელმწიფოებრიობის ერთგვარი სიმბოლო. Სწორედ აქ 2020 წელს გავხსენით მრავალპროფილური საავადმყოფო, რომელშიც უკვე ვუმკურნალეთ 159 ოკუპირებული ტერიტორიებიდან გადმოსულ ჩვენს მოქალაქეს. მიმაჩნია, რომ ეს არის ის მნიშვნელოვანი ხიდი, რომელიც ყველაზე მთავარ ფასეულობებზე, ადამიანის სიცოცხლეზე და ჯანმრთელობაზე გადის. აქ გავლებული ყველა პირობითი ხაზი ქარწყლდება და რჩება მთავარი: მხარდაჭერა, ზრუნვა და ერთიანობა. აღსანიშნავია, რომ ჩვენი გუნდისა და მიმდინარე რეფორმების ერთ-ერთი მთავარი მიზანია მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება, გეოგრაფიული და ფინანსური ხელმისაწვდომობა. დღეს რუხიდან ერთი წლის ანგარიშ ვაბარებ მთელ საქართველოს, ამიტომ მიმართავ როგორც ენგურს იქეთ, ასევე ენგურს აქეთ მყოფ ჩვენს თანამემამულეებს. მე ანგარიშ ვალდებული ვარ თითოეული თქვენსგანის წინაშე. უზარმაზარი პასუხისგებლობა და გამოწვევაა ვიყო ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა, შრომის, ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მინისტრი, განსაკუთრებით დღეს, პანდემიის ფონზე, როდესაც ჩვენი ქვეყანა სხვა განვითარებული ქვეყნების მხარდამხარ ებრძვის COVID-19-ს. ამ ომში შეუფასებელია ჩვენი ექიმების და ექთნების, სანიტრებისა და მოხალისეების წვლილი. მინდა ვისარგებლო შემთხვევით
და მადლობა გადაუხადო თითოეულ მათგანს თავდაუდებელი შრომისთვის. აქვე მსურს განსაკუთრებული მადლიერება გამოვხატო ყველა იმ საერთაშორისო პარტნიორი ორგანიზაციისთვის, რომელთა მხარდაჭერით ჩვენ შევძელით წარმატებით გავკლავებოდით პირველ ტალღას და ასევე წარმატებით მომზადებულიყავით მეორე ტალღისთვის. დარწმუნებული ვარ, რომ ერთიანი ძალისხმევით უფრო მეტ შევძლებთ და წარმატებით გავუმკლავდებით გლობალურ პანდემიას. ეხლა კი კონკრეტულად იმ გატარებული ქმედებების შესახებ, რომელიც ჩვენ 2020 წლის 1 იანვრიდან პანდემიის ბრძოლისთვის გადავდგით. ჯერ კიდევ იანვარში, როდესაც COVID პანდემიის ინფექციის შესახებ მსოფლიოსთვის მინიმალური ცნობები იყო ცნობილი, ჯანდაცვის სამინისტრომ სწორად შეაფასა მოსალოდნელი საფრთხე და დაიწყო შესაბერისი მზადება. იანვარშივე ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციით შეჩერდა პირდაპირი ავიამიმოსვლა ჩინეთთან. ჯანდაცვის სამინისტროში მყისიერად ჩამოყალიბდა საკოორდინაციო შტაბი, სადაც დღემდე წარმოდგენილი არის ყველა პასუხისმგებელი უწყება. სწორედ ამ კოორდინირებულმა მუშაობამ მოგცა ჩვენ საშუალება იმის, რომ პირველ ტალღას შესაფერისად გავუმკლავდით და მოვემზადეთ მეორე ტალღისთვის. შემუშავდა ოპერატიული რეაგირების გეგმა. უკვე 24 იანვარს ჯანდაცვის სამინისტროს გადაუდებელი დახმარების ექიმების ბრიგადები მობილიზებულები იყვნენ აეროპორტებში, სადაც დაიწყო ჩამომსვლელთა მონიტორინგი და დაწესდა მოგზაურობის ისტორიის აღრიცხვა, რაც მნიშვნელოვნად ეხმარებოდა ჩვენს ეპიდემიოლოგებს შესაფერისი და შესაბამისი სამუშაოების გატარებისთვის, რათა სწორედ მოგვეძიებინა ის კონტაქტები, რომლითაც ჩვენ მნიშვნელოვნად ვაფერხებდით ქვეყნის შიგნით ინფექციის გავრცელებას. ამავდროულად ჩვენ გამოვყავით პირველი საკარანტინო სივრცეები აბასთუმანსა და საჩხერეში. აღნიშნულმა ღონისძიებამაც ასევე ჩვენ საშუალება მოგცა, რომ ქვეყნის შიგნით ინფექციის გავრცელება მინიმუმამდე დაგვეყვანა. სტრატეგიულ დაგეგმარებაში დაგვეხმარა ქვეყნის საწოლ ფონდის შესახებ ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაცია, რომელიც რეგულირების სააგენტოს მხრიდან ჩატარებული აუდიტის შედეგად გვქონდა. ასევე ჩვენ იანვარში და თებერვალში რეგულირების სააგენტოს ინტენსიური ჩართულობით განვახორციელეთ მეორეული აუდიტი, უკვე კონკრეტულად ინფექციური საწოლფონდის რეანიმაციული და თერაპიული პროფილის მიხედვით. ინფიცირებულთა მოსალოდნელი ნაკადების სამართავად პირველ ეტაპზე სამ დიდ ქალაქში მოვახდინეთ საავადმყოფოების მობილიზება. ინფექციის მატებასთან ერთად მრავალპროფილური კლინიკები ვაქციეთ COVID კლინიკებად. ჰოსპიტალური სექტორის გადატვირთვის პრევენციისთვის შექმნით ონლაინ კლინიკები, ცხელების ცენტრები, საკარანტინო და ცხელების სასტუმროები, სადაც ეფექტურად ხორციელდებოდა პაციენტთა პირველადი ტრიაჟი. დაუყოვნებლივ დაიწყო ბათუმის რესპუბლიკურის რუხის მრავალპროფილური საავადმყოფოების აღჭურვა. აღნიშნულმა კლინიკებმა ჯამში 412 საწოლით სრულყოფილი მომსახურება გაუწიეს 6000-ზე მეტ პაციენტს, მათ შორის ოკუპირებული ტერიტორიებიდან მცხოვრებ პირებს. გარდა სამკურნალო მომსახურებისა, აღსანიშნავია, რომ ოკუპირებულ ტერიტორიაზე ჩვენ განვახორციელეთ არა ერთი ჰუმანიტარული დახმარება. გადავეცით როგორც პირადი დაცვის საშუალებები, ასევე ტესტები, ასევე ჩავატარეთ არა ერთი საჭირო კონსულტაცია და ასევე აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ მზად ვართ, რა თქმა უნდა, შემდგომი თანამშრომლობისთვის, ვინაიდან ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის თითოეული ჩვენი მოქალაქის ჯანმრთელობა და სიცოცხლე. შემდეგი განვითარება და გამოწვევა იყო, რა თქმა უნდა, ლაბორატორიული სექტორის გაძლიერება. ამ ნაწილში ჩვენ მნიშვნელოვან შედეგებს მივაღწიეთ. მაშინ, როდესაც ჩვენ გაზაფხულზე მხოლოდ 400 ტესტის უზრუნველყოფა შეგვეძლო 24 საათში, დღეს ჩვენს მოქალაქეებს საშუალება აქვს 2000-მდე ტესტის გაკეთების საჭიროების შემთხვევაში და ყველა პაციენტისთვის უფასო ტესტირება ხელმისაწვდომია 250 ლაბორატორიასა და პირველადი ჯანდაცვის ცენტრში. აუცილებელია ასევე აღვნიშნოთ ჯანდაცვის სამინისტროს სექტორის უდიდესი როლი COVID მართვაში, პირველადი ჯანდაცვის ცენტრების. მიმდინარე წლის 2 აპრილიდან ჯანდაცვის სამინისტროს ინიციატივით შეიქმნა ონლაინ კლინიკების პლატფორმა, რომელშიც თავდაპირველად ჩართული იყო 25 კლინიკა,
128 ბრიგადის 700-მდე ექიმით. დღესდღეობით ჩვენ უკვე ჩართული გვყავს 65 კლინიკა და მნიშვნელოვანი არის აღნიშნოს, რომ ამ ექიმებმა უპრეცედენტო ზარების რაოდენობა და მონიტორინგი განახორციელეს ჩვენს პაციენტებზე, კერძოდ კი 250 ზარზე მეტზე მოახდინეს რეაგირება. ასევე პაციენტების ბინაზე მკურნალობის მომსახურებას აწოდიან საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით და კერძო დაზღვევით მათზე მიმაგრებული ოჯახის ექიმები. შესაბამისად, COVID-19-ის მართვაში პირველადი ჯანდაცვის სექტორი სრულად არის მობილიზებული და მათ მიერ გაწეული წვლილი არის უდიდესი, ვინაიდან COVID-პანდემიით დაზარალებულთა 60% სწორედ ბინაზე იმართება, რაც ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ მნიშვნელოვნად დავზოგოთ რესურსი ჰოსპიტალურ სექტორზე და შესაბამისად დავზოგოთ ჩვენ ჰოსპიტალურ სექტორში მომუშავე ექიმების მოსული ზეწოლა. მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მივიღეთ ასევე 2020 წლის სექტემბერში, როდესაც ავამოქმედეთ ბინაზე მართვის და მკურნალობის რეჟიმი. აღნიშნული გზით ჩვენ სწორედ რომ გადავარჩინეთ ჰოსპიტალური სექტორი იმ კრიზისისგან, რომელსაც ძალიან ბევრი ელოდა, რომ აუცილებლად მოხდებოდა. ჩვენი ამოცანა არის მეტ პერსონალი იყოს მუდმივად ინფორმირებული, კონდეს განახლებადი მუდმივი ინფორმაცია, ვინაიდან ჩვენი ამოცანა არის ხარისხიანი ჯანდაცვა და ხარისხიანი მკურნალობა. განსაკუთრებით კი პანდემიის პერიოდში, როდესაც ჯანმრთელობა ესეთი ძვირფასია. ჩვენ გადავამზადეთ ოჯახის ექიმების სრული მოცულობა 80%-ზე მეტი და ეს გადამზადების ციკლი განმეორდა 4 ჯერ, ვინაიდან განახლებად ინფორმაციას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ ამ გადამზადების პროცესში ჩართულები იყვნენ სოფლის ექიმებიც და მათი გადამზადება დღის მდგომარეობით უკვე 2 ჯერ მოხერხდა. მაღალი საჭიროებიდან გამომდინარე გასულ თვეში ასევე მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ ჯანდაცვის სამინისტროს ბაზაზე ამოქმედდა 2 ონლაინ კლინიკა, სადაც დასაქმებული არის 228 პირი. ეს თანამშრომლებიც ასრულებენ იგივე მომსახურებას, რასაც ჩვენი პირველადი ჯანდაცვის ცენტრები და მათ მიერ გახორციელდა 112 ზარი და იმართა 28000 COVID სიმპტომებიანი პირი. ასევე აქ მოქმედებს ხარისხის მონიტორინგის ჯგუფი, რომელმაც სრულად საქართველოს მასშტაბით შეისწავლა 303000 საქმე და გამოიკითხა როგორც პაციენტის საჭიროება, ასევე პაციენტების კმაყოფილებაც. პანდემიის ზრდადი დინამიკის პარალელურად სამინისტრომ განახორციელა სამედიცინო პერსონალის მობილიზაცია და მასშტაბური გადამზადება. დღეს ამ ბრძოლაში ჩართული არის საქართველოს სამედიცინო პერსონალის 13300-ზე მეტი პირი. მათი როლი უდიდესი არის თითოეული ადამიანის სიცოცხლის გადასარჩენად. სახელმწიფო თავის მხრივ მიმართავს ყველა შესაძლო გზას მედიკოსთა მხარდაჭერისთვის. სამინისტრომ ვირუსთან ბრძოლაში ჩართული ექიმების კომპეტენციების გაძლიერების მიზნით ჰოსპიტალების პერსონალის 80%-ზე მეტიც გადაამზადა. ასევე COVID-19-ში ბრძოლაში ჩართული ყველა რგოლის პერსონალისთვის ანაზღაურება გაიზარდა 50%-ით, რაშიც ჯამში სახელმწიფოს მიერ გამოყოფილი არის 5 მილიონი ლარი. COVID-19-ის მართვის ხარისხის უზრუნველყოფის მიზნით სამინისტროში შექმნილი არის პროფესიული პლატფორმა, კლინიკური ჯგუფი და რეანიმატოლოგების ჯგუფი. აღნიშნული ჯგუფები აყალიბებენ კლინიკური მართვის სტანდარტებსა და პროტოკოლებს და კლინიკებს საუკეთესო პრაქტიკის დანერგვაში ეხმარებიან. მედპერსონალის საქმიანობის ნაწილში განსაკუთრებული ყურადღება მინდა გავამახვილო გადაუდებელი დახმარების ექიმებზე, რომლებიც შესაძლებლობიდან გამომდინარე მაქსიმალურად სწრაფად რეაგირებას ახდენენ მოქალაქეთა დასახმარებლად. ხშირად ისმის უკმაყოფილო სასწრაფოს დაგვიანების გამო გამოთქმული კომენტარები, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ სასწრაფოს ექიმები 24 საათის განმავლობაში 7 დღე დაუღლელი რეჟიმით მუშაობენ და მინდა მადლობა გადაუხადო მათ. როდესაც ეს კრიტიკა მოდის
ჩვენი მოსახლეობიდან აქ აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ რა თქმა უნდა სამედიცინო პერსონალის და სამინისტროც არის სოლიდარული. მაგრამ როდესაც არის უსაფუძვლო კრიტიკა, ჩვენ ვერ დაუშვებთ ამ კრიტიკას ჩვენი პერსონალის მიმართ. Და უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ ვახორციელებთ მონიტორინგს სასტრაფოს დაგვიანებასთან მიმართებაში და საათი და 24 წუთიდან დღეს სასტრაფოს რეაგირების დრო დასული არის 20 წუთამდე. Ჩვენ შევძელით, რომ პანდემიის პირველ ტალღას მაქსიმალური შეკავებით და ეფექტური შეკავებით გამკლავებოდით, რამაც რა თქმა უნდა ჩვენ მოგვცა საშუალება, რომ მაქსიმალურად კარგად მომზადებულიყავით მეორე ტალღისთვის. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შეუფერხებლად გაგრძელდეს ქრონიკული დაავადების მქონე პირების პაციენტების სტანდარტული მომსახურება, მათ შორის ცეჰეპატიტის, ტუბერკულიოზის, ჩანაცვლებითი თერაპიის, დიალიზისა და სხვა მომსახურებები. Დღეს ჯანდაცვის სისტემა გაზრდილი საწოლფონდით, მასშტაბური ტესტირებით, სრულად მობილიზებული მედპერსონალით და მკურნალობის გაუმჯობესებული რეჟიმით ებრძვის პანდემიას. მიუხედავად მკურნალობის წარმატებისა, სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს ლეტალობის შემთხვევები. Საერთო შემთხვევებთან მიმართებაში გარდაცვალების მაჩვენებელი 1% ადგენს, რაც მსოფლიო გამოცდილებასთან შედარებით დაბალი მაჩვენებელია. Მაგრამ თითოეული ჩვენი თანამომამულის დაკარგვა, რა თქმა უნდა, ჩვენთვის დიდი ტრაგედიაა და ამისათვის ჩვენ კიდევ უნდა ვეცადოთ, რომ მაქსიმალურად შევამციროთ ლეტალობის მაჩვენებელი და ის დრამატული შემთხვევები, რომელიც შეიძლება ასევე დადგეს. Რაც შეეხება საწოლფონდს, თუ მარტის თვეში ჩვენ მობილიზებული გვქონდა 15 კლინიკის 826 საწოლი, დეკემბერში ჩვენ ჩართული გვყავს 95 COVID კლინიკა 7400 საწოლით. საწოლების აღნიშნული რაოდენობა დაემატა COVID-ის მართვაში ჩართული სასტუმროები, რომლებიც მოგეხსენებათ, რომ წლის დასაწყისში მხოლოდ როგორც საკარანტინო სივრცეებად და როგორც ცხელების სასტუმროებად გამოიყენებოდა. Დღეს უკვე სასტუმროს კლინიკური სტატუსი აქვს და იგი წარმოადგენს შუალედურ რგოლს ბინასა და ჰოსპიტალში მკურნალობას შორის. კლინიკურ სასტუმროში წარმოდგენილი მაღალტექნოლოგიური სამედიცინო აღჭურვილობა შედარებით რთული მდგომარეობის მართვისთვის შესაძლებლობას იძლევა. ჩვენ ხშირად გვესმის ამ მიმართულებითაც კრიტიკა, ვინაიდან ძალიან ბევრი მომხრე იყო საველე ჰოსპიტლების, მაგრამ ჩვენ ამით საშუალება მივეცით ჩვენს მოქალაქეებს ბევრად უფრო კომფორტულ და უსაფრთხო გარემოში მიეღოთ ის საჭირო მომსახურება, რომელიც COVID ინფიცირებულ პაციენტს ესაჭიროება. განსაკუთრებით უნდა აღვნიშნოთ, რომ COVID კლინიკურ სასტუმროებში მედპერსონალს შორის ინფექციის გავრცელების მაჩვენებელი სტაბილურად დაბალ ნიშნულზეა და დღეის მდგომარეობით მხოლოდ 3 ინფიცირებული პერსონალი ყავს COVID სასტუმროში. Სულ ახლახან საქართველოში ვიზიტის ფარგლებში იმყოფებოდა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ევროპის რეგიონალური დირექტორი ჰანს კლუგე, რომელმაც აღნიშნა, რომ COVID სასტუმრო არის ის ინოვაციური პროექტი, რომელიც საქართველოდან აუცილებლად უნდა აიღონ მაგალითი სხვა ქვეყნებმა და დანერგონ COVID მართვაში. პანდემიამ საქართველოს ახალი შესაძლებლობები მისცა, რაც მაღალი საჭიროებიდან გამომდინარე მნიშვნელოვნად გააძლიერა ჩვენი ჰოსპიტალური სექტორი და სამედიცინო ინფრასტრუქტურა. სახელმწიფოს მიერ სამედიცინო აპარატურით უკვე აღიჭურვა სოფლის 100 ამბულატორია, მიმდინარე კვირაში გაიხსნება თბილისის რესპუბლიკური საავადმყოფოს ახალგარემონტებული კორპუსი, რომელიც სრულად აღჭურვილი 400 ინტენსიური საწოლით მოემსახურება პაციენტებს. რესპუბლიკური საავადმყოფოს კორპუსის რეაბილიტაცია აღჭურვის პროცესი გაგრძელდება ინტენსიურად და უახლოეს მომავალში 800 სრულად აღჭურვილი საწოლით მოემსახურება COVID პაციენტებს. ჰოსპიტლების გაძლიერებისთვის სახელმწიფოს მიერ ასევე დონორების მხარდაჭერის ფარგლებში შესყიდული იქნა მოცულობითი აღჭურვილობა, მათ შორის მაღალტექნოლოგიური სამედიცინო აპარატურა, რეანიმობილები, ინდივიდუალური დაცვის საშუალებები და სხვა საჭირო ინვენტარები. აღჭურვის ნაწილში განხორციელებული ძირითადი საქმიანობა მოცემულია ეკრანზე. დავფიქრობ, ეს მონაცემები ცხადყოფს, თუ რა მასშტაბის საქმიანობა არის გაწეული ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან.
რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი აისახება ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობაზე და კეთილ დღეობაზე და ასევე მნიშვნელოვნად ამარტივებს ჩვენი ექიმების ჩართულობას და აუმჯობესებს მათი ზრუნვის ხარისხს ჩვენს მოქალაქეებზე. Და კიდევ ერთხელ მინდა ამისთვის მადლობა გადაუხადო ყველა იმ პარტნიორ ორგანიზაციას, რომლებიც ინტენსიურად იყვნენ ჩართულები ამ პროცესში და მნიშვნელოვანი დახმარება გაუწიეს საქართველოს მთავრობას და ჯანდაცვის სამინისტროს. Მნიშვნელოვანი კითხვები ისმის ასევე ხშირად COVID-19-ის მართვაში რა ფინანსური რესურსი იხარჯება და არის გამოყოფილი და აქაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის რომ ჩვენ ორიენტირებულები ვართ თანხების რაციონალურ და ეფექტურ ხარჯვაზე. COVID-ის ბიუჯეტი შეადგენს 236 მილიონ 440 ათას ლარს და ითვალისწინებს როგორც პაციენტების მკურნალობას, ტესტირებას, აღჭურვას კარანტინისა და სხვა მომსახურებებს. თითოეულ პაციენტზე დანახარჯი შეადგენს მსუბუქი პაციენტების შემთხვევაში 1200 ლარს, ხოლო რთული პაციენტების შემთხვევაში, ხშირ შემთხვევაში 3000 ლარზე მეტს. სექტემბერში სამინისტრომ გადადგა უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი პანდემიასთან ბრძოლისთვის და ჩვენ გავერთიანდით COVAX ფონდში, რომელიც გვაძლევს მნიშვნელოვან ხელმისაწვდომობას და შერჩევის უფლებას იმ მნიშვნელოვანი ვაქცინის, რომელიც ყველა ქვეყანას დაეხმარება COVID პანდემიის დაძლევაში. 28 დეკემბრის მონაცემებით საქართველოში დადასტურებული ინფექციების ყველა შემთხვევა იმართა. ჯანდაცვის სამინისტრო კოორდინირებული მოქმედებით განაგრძობს მუშაობას, რათა არცერთი პაციენტი არ დარჩეს დახმარების გარეშე. COVID-19-თან ბრძოლა არ დამთავრებულა, თუმცა ჩვენი ყველა გზას მივმართავთ, რომ ჩვენი საზოგადოება ამ ბრძოლიდან მინიმალური დანაკარგით გამოვიდეს. პანდემიის თანხლები გამოწვევების მიუხედავად საზოგადოების ჯანმრთელობის სხვა აქტუალური საკითხები არ დარჩენილა ჩვენი ზრუნვის მიღმა. უმნიშვნელოვანესი რეფორმა გატარდა ონკოლოგიური დაავადებების მკურნალობაზე ხელმისაწვდომობის გაზრდის მიზნით, რომლის ფარგლებში ონკოპაციენტების მკურნალობა გახდა უფასო. ყოველი პაციენტისთვის გამოყოფილი წლიური ბიუჯეტი გაიზარდა 8000 ლარით, რის შედეგადაც პაციენტების მხრიდან საშუალოდ ჯიბეზე გადახდილი თანხებით 25 მილიონი ლარი დაიზოგა. ჯერ კიდევ გასული წლის ბოლოს ჯანდაცვის სამინისტრომ საზოგადოებას წარუდგინა ტელემედიცინის უახლესი ტექნოლოგიები, რომელიც მნიშვნელოვან როლს შეასრულებს მოქალაქეების სპეციალიზირებული მომსახურების ხელმისაწვდომობის გაზრდაში. პანდემიის პერიოდში სერვისების დისტანციურად მიღების შესაძლებლობამ განსაკუთრებული აქტივობა შეიძინა, რადგან სწორედ ეს არის ის პრევენციის გზა, რომელიც დღესდღეობით ჩვენ პანდემიის პირობებში გვესაჭიროება. ამ დროისათვის სამინისტრომ ევროკავშირის დახმარებით უკვე შეისყიდა 50 ტელემედიცინის აღჭურვილობა პირველადი ჯანდაცვის ობიექტებისთვის და მომავალ წელს დაგეგმილი არის ამავე რაოდენობის აღჭურვილობის შეძენა. დაწყებული არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ფსიქიკური ჯანმრთელობის სისტემის დეცენტრალიზაციის და 2020 წელს ჩვენ უკვე მოახერხეთ ჩვენი ბენეფიციარებისთვის პირობების მნიშვნელოვნად გაუმჯობესება, რაც 2021 წლიდან გაიზრდება ჩვენი აქტივობა და სულ უფრო მეტ ბენეფიციარს ექნება საშუალება ბევრად უფრო კომფორტულ გარემოში და ოჯახთან მიახლოებულ გარემოში გააგრძელოს მკურნალობა. ასევე 2021 წლიდან ტუბერკულიოზის მართვის პროგრამის ფარგლებში 30%-ით გაიზარდა ექიმის და ექთნის მინიმალური ხელფასის ოდენობა. ამავდროულად გაიზარდა სამედიცინო კვლევების დაფინანსება ამავე პროგრამაში. 2021 წლიდან ასევე მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ დიაბეტის მართვის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში გაიზარდა ბავშვთა სერვისების დაფინანსება. ევროკავშირთან ერთად უკვე დაწყებულია მუშაობა ჯანდაცვის სტრატეგიულ დოკუმენტზე, რომელიც დასრულდება მომავალ წელს და ეს იქნება გზამკვლევი ჩვენი მომავალი საქმიანობისთვის. ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში ჩვენ ინტენსიურად მუშაობთ უსაფრთხო სისხლისა და ორგანოთა ტრანსპლანტაციის ნაწილში ნაკისრი ვალდებულებების შესრულებისთვის. ჩვენ კაფიო მიზანს წარმოადგენს ჯანდაცვაზე უნივერსალური ხელმისაწვდომობა, რისთვისაც დავიწყეთ სისტემის ეფექტურობის გაუმჯობესება.
ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო გადადგმული 2020 წელს, როდესაც ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ჯანმრთელობის ეროვნული სააგენტო. ჯანდაცვის სერვისების სტრატეგიულ შესყიდვაზე მონიტორინგსა და ხარისხზე ორიენტირებული ინსტიტუციის შექმნა წარმოადგენს ჯანდაცვის პრიორიტეტულობის პოლიტიკურ დეკლარირებას. ჯანმრთელობის ეროვნულმა სააგენტომ შეძლო და ეფექტური ადმინისტრირებით უკვე ძალიან ბევრი პრობლემა დასძლია. Ერთ-ერთი და უპირველესი არის ეფექტური მენეჯმენტის შედეგად საყოველთაო ბიუჯეტიდან ყოველთვიური დანახარჯის 72 მილიონი ლარის 59 მილიონ ლარამდე შემცირება და აქვე აღსანიშნავი არის, რომ რა თქმა უნდა ჩვენ მუდმივად ვუყურებთ და იზღუდება თუ არა ამით ჩვენი ბენეფიციარების ხელმისაწვდომობა და აქ უნდა აღინიშნოს, რომ ამ შემცირებას მოცულობებზე გავლენა არ ჰქონდა. Ასევე მნიშვნელოვანია, რომ სააგენტოს მიერ მოხერხდა კლინიკებისადმი ფინანსური ვალდებულებების ანგარიშსწორების ვადების მოწესრიგება. 2020 წელს გაწუსულ წელთან შედარებით კლინიკების მიმართ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამების დავალიანება 200 მილიონი ლარით შემცირდა. Გარდა ამისა, მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ დაწესებულებებს ფინანსური მდგრადობის შენარჩუნებისთვის ერთი თვის ვალდებულება გადაურიცხოთ წინსწრებით. Უნივერსალური ხელმისაწვდომობის ასევე მნიშვნელოვანი ინსტრუმენტია მომსახურების ტარიფიკაცია და შემდეგ უკვე DRG მექანიზმის ამოქმედება. Ამ ნაწილში ჩვენ უკვე გადავდგით მნიშვნელოვანი ნაბიჯი 520 დადგენილების ამოქმედებით, რომელიც ითვალისწინებს სამედიცინო მომსახურების ტარიფების დადგენას. Აღნიშნულმა პროცესმა ერთის მხრივ მოახდინა სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯთეფექტურობის გაზრდა, ხოლო მეორეს მხრივ შეამცირა პაციენტების ჯიბიდან დანახარჯი. მეტი სიცხადისთვის 2020 წელს წინა წელთან შედარებით კარდიოქირურგიულ მომსახურებაზე დანახარჯი 28.2% შემცირდა, ხოლო გადაუდებელი სტაციონარული მომსახურების ნაწილში დანახარჯი 13.8% არის შემცირებული. Ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ პარალელურად გაიზარდა მომსახურების მოცულობა. ჯანდაცვის სამინისტრომ კარდიოქირურგიულ მომსახურებაზე ხელმისაწვდომობის გაზრდისკენ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგა და დეკემბრის თვეში ჩვენ შევისყიდეთ 2 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების დეფიბრილატორები, რომლებიც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით ბენეფიციარებს უსასყიდლოდ გადაეცემათ. Ამ გადაწყვეტილებით მნიშვნელოვნად შევამცირეთ როგორც სახელმწიფოს ბიუჯეტიდან, ისე მოქალაქის ჯიბიდან გადახდილი თანხები. შედარებისთვის 520 დადგენილების ამოქმედებამდე მოქალაქეებს აღნიშნულ პროცედურაში 17.000-დან 19.000 ლარამდე გადახდა ესაჭიროებოდათ. ხოლო განხორციელებული შესყიდვის შემდეგ მოსახლეობის მხრიდან გადასახდელი თანხა იქნება მხოლოდ 350 ლარი. Ritats igive motsvulobaze datvlit chveni mosakhleobis jibidan gadaxtebi 2 million nakhvari larit shemtsirdeba. Akve mnishnelovani avgnishnot is rom chven ar vart orientirebuli mkholot efektur danakharjebze, ase chven aseve vart orientirebuli rom maksimalurat gavzardot khelmisatsudomoba da im mokhalakheebis motsva, romlebsats dghemde ar khondat საშუალება ესარგებლად ამ შემთხვევით და აქ მნიშვნელოვანი არის აღინიშნოს, რომ 36 დადგენილების ბენეფიციარები, რომლებიც ვერ სარგებლობდნენ კარდიოქირურგიის ამ პროგრამით, ჯანდაცვის სამინისტროს ში მიმდინარეობს მუშაობა, რომ მოხდეს ამ ბენეფიციარებისთვისაც პროგრამის ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფა. Უნდა აღვნიშნოთ, რომ უნივერსალური წვდომა მჭიდროდ მასშია ხარისხთან, რომლის უზრუნველყოფისთვის მნიშვნელოვანი ბერკეტია სელექტიური კონტრაქტირება. სელექციის უმთავრესი კრიტერიუმებია დაწესებულების ინფრასტრუქტურა, მოწოდებული მომსახურების ხარისხი და მოწოდებული მომსახურების მოცულობა. Ჩვენ უკვე დავასრულეთ პირველადი ჯანდაცვის დაწესებულებების სელექტიური კონტრაქტირება თბილისში, ქუთაისში და ბათუმში. Შედეგად 150 დაწესებულებიდან პროგრამაში დარჩა 87 დაწესებულება. Აღნიშნული პროცესი განხორციელდება ჰოსპიტალურ სექტორშიც. უნივერსალური წვდომის მნიშვნელოვან წინაპირობად განისაზღვრა ხარისხიან მედიკამენტებზე მაღალი ხელმისაწვდომობა. Ამ ნაწილში ჩვენ უკვე გვაქვს პროცესში ქრონიკული მედიკამენტების
სამკურნალო პროგრამის სია, რომლის ადმინისტრირება უკვე საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამების ფარგლებში გადავიდა. Შედეგად სამიზნე ჯგუფების რიცხვი მნიშვნელოვნად გაიზარდა და ასევე ბევრად უფრო გამარტივდა ჩვენი ბენეფიციარებისთვის აღნიშნული პროგრამის სარგებლობა. Პირველადი ჯანდაცვის რგოლის გაძლიერება სამედიცინო სერვისების ხელმისაწვდომობის ამოსავალი წერტილია. Ამ დრომდე მნიშვნელოვანი საქმიანობა გატარდა ინფრასტრუქტურულ ნაწილში, რისთვისაც მადლობა მინდა გადაუხადო ინფრასტრუქტურის სამინისტროს. Ამბულატორიის მშენებლობისა და აღჭურვის პროცესი კვლავ აქტიურად გრძელდება და გარდა ამისა ჩვენი უახლესი გეგმები მოიცავს გადახედილი იქნეს ის ანაზღაურების პროტოკოლი და კომპონენტი, რომელიც დღესდღეობით პირველად ჯანდაცვაზე არის და შესაბამისად ამით მოხდეს წახალისება როგორც პირველადი ჯანდაცვის ექიმების, ასევე გავზარდოთ ხელმისაწვდომობა ჩვენი ბენეფიციარებისთვის. Შემდეგი და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის დაავადებათა და კონტროლის ცენტრის ჩართულობა, როგორც პანდემიაში, ასევე ჩვენი თითოეული მოქალაქის ჯანმრთელობაში. პანდემიასთან გამკლავებისთვის ჯანდაცვის სამინისტროს ყველა დაქვემდებარებული სამსახური მობილიზება მოხდა. Მათ შორის, რა თქმა უნდა, არის დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრი, რომელსაც ამ ბრძოლაში კრიტიკულად მნიშვნელოვანი როლი დაეკისრა. Ცენტრის მიერ საზოგადოებას ყოველდღიურად მიეწოდება უახლესი და სანდო ინფორმაცია პანდემიის ეროვნულ და გლობალურ ვითარებასთან დაკავშირებით. განსაკუთრებით აღსანიშნავია პანდემიის პერიოდში ცენტრის ეპიდემიოლოგების მიერ საქმიანობის მაღალი დონის შესრულება და მე მადლობა მინდა გადაუხადო მათ ამ გაწეული სამუშაოსთვის. Გარდა ამისა, ცენტრის უმთავრესი მისია და მიზანი არის არაგადამდებ დაავადებებთან ბრძოლა და მოსახლეობის ჯანმრთელობის ხარისხის გაუმჯობესება. Მოკლედ მოგახსენებთ ამ მიმართულებით განხორციელებული საქმიანობის შესახებ. Ქვეყნის მასშტაბით პირველადი ჯანდაცვის დონეზე დაიგეგმა C ჰეპატიტის, HIV ინფექციისა და ტუბერკულიოზის ინტეგრირებული სკრინინგი. C ჰეპატიტის დიაგნოსტიკისა და მკურნალობის სრული კურსის გავლა შესაძლებელი გახდა პაციენტების დანახარჯების გარეშე. Სიახლეა იმუნიზაციის სახელმწიფო პროგრამაში. ეროვნულ კალენდარში დაინერგა ახალი 4 კომპონენტიანი ვაქცინა. ავამოქმედეთ ასევე ახალი პროგრამა და დავიწყეთ პნევმოკოკური ინფექციის საწინააღმდეგო ვაქცინების შესყიდვის პროცედურები, რათა განვახორციელოთ 65 წელზე მეტი ასაკის პირების აქტიური იმუნიზაცია. Შეიცვალა ასევე უსაფრთხო სისხლის პროგრამაში მონაწილეობის კრიტერიუმები, რამაც გაზარდა სისხლის ბანკზე სახელმწიფო კონტროლი, ასევე ჩვენი ორიენტირია სისხლის უანგარო დონაციის გაძლიერება. Შევიდა ცვლილება კიბოსკრინინგის კომპონენტში, რითაც მოიხსნა პროგრამაში მონაწილეობის ბარიერი და გაიზარდა სკრინინგზე გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა. ჯანდაცვის სამინისტროს საქმიანობის ჯაჭვში ერთ-ერთი წამყვანი როლი უკავია სამედიცინო საქმიანობის რეგულირების სააგენტოს, რომელმაც 2020 წლის მანძილზე ნაყოფიერი საქმიანობის შედეგად ძალიან ბევრი საშუალება მოქცა. 2020 წელს უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი გადაიდგა საქართველოს ფარმაციის ისტორიაში. Რეგულირების სააგენტოს მიერ გაიცა პირველი GDP სერტიფიკატი, რომლითაც ქვეყანა გადავიდა მედიკამენტების ხარისხის კონტროლის ახალ საფეხურზე და კიდევ უფრო დაუახლოვდა ევროპის მიერ აღიარებულ სტანდარტებს. ინსპექტირება ამ ეტაპისზე ნაყოფიერად ხორციელდება და 2022 წლისთვის გახდება სავალდებულო, რითაც ჩვენ შევძლებთ, რომ ჩვენს მოქალაქეებისთვის ბუზრუნველყოთ ხარისხიანი მედიკამენტების შემოტანა ბაზარზე. Სამედიცინო მომსახურების ხარისხი არის ჯანდაცვის სამინისტროს უმთავრესი პრიორიტეტი და პასუხისმგებლობა. Სწორედ ამ ღირებულების სრულყოფისთვის რეგულირების სააგენტო ინტენსიურად ახორციელებს შესაბამის ღონისძიებებს საქართველოს ყველა სამედიცინო დაწესებულებაში. Მხოლოდ 2020 წელს სააგენტოს მიერ 30,000-ზე მეტამდე სხვადასხვა სახის ღონისძიება გატარდა ჰოსპიტალური, ფარმაცევტული, სტომატოლოგიური, საექსპერტო და სხვა სამედიცინო მიმართულებით. სამედიცინო მომსახურების ხარისხის უზრუნველყოფაში გადამწყვეტი როლი ენიჭება ექიმის კომპეტენციას და პროფესიონალიზმს.
ჩვენთვის მისასალმებელია ექიმების გაზრდილი მომართვიანობა უცხო სამედიცინო განათლებაში ჩართულობის მხრივ. Აქედან გამომდინარე 2020 წელს გაიზარდა აკრედიტირებული პროგრამების რიცხვი და შესაბამისად უფრო მეტ ექიმს მიეცა შესაძლებლობა გაევლო უცხოეთი სამედიცინო განათლების კურსი. Ისევ და ისევ, ხარისხის უზრუნველყოფის მიზნით ამოქმედდა ახალი სანებართო პირობები ისეთი მნიშვნელოვანი მიმართულებით, როგორიცაა სტომატოლოგიური, ინფექციური, გადაუდებელი სამედიცინო დახმარებისა და კარდიოქირურგიული მიმართულებით. Სურს განსაკუთრებით აღვნიშნო რეგულირების სააგენტოს უდიდესი წვლილი პანდემიის მართვაში, სააგენტოს მიერ ჩატარდა საქართველოს ჯანდაცვის სისტემის სრულყოფილი აუდიტი, როგორც დაწესებულებების, საწოლებისა და პერსონალის რაოდენობრივ და თვისობრივ ჭრილში. Სწორედ აღნიშნული ინფორმაცია გახდა ჩვენი უმთავრესი ინსტრუმენტი პანდემიაზე რეაგირების ეფექტური და გრძელვადიანი შემუშავებისთვის. 2020 წელს რეგულირების სააგენტოს მიერ დამტკიცდა დაწესებულებების ინფექციის კონტროლის წესი, რომელიც გახდა არამხოლოდ COVID-19-ის, არამედ სხვა არაერთი დაავადების პრევენციისთვის მთავარი იარაღი. Არ შეიძლება ცალკე არ აღვნიშნოთ საგანგებო სიტუაციების და კოორდინაციის გადაუდებელი დახმარების ცენტრის აქტივობა, ჩართულობა და მნიშვნელობა COVID-პანდემიის პირობებში. Სწორედ მათზე მოვიდა ყველაზე დიდი დატვირთვა და 2020 წელს ეს იყო მათთვის და ჩვენთვისაც ძალიან დიდი გამოწვევა. ამ მიმართულებით ჩვენ შევძელით, რომ ქვეყნის მასშტაბით გადაუდებელი სამედიცინო დახმარების სტრუქტურის გაძლიერება მოგვეხთინა, რომელიც განხორციელდა 2020 წლის 1 იანვარს და გაერთიანდა ერთი ქოლგის ქვეშ თბილისის და რეგიონის სასტრაფო დახმარების ბრიგადები და სამსახური, ასევე რეფერალის ეკიპაჟები, 3000-მდე სოფლის ექიმი და ექთანი. 1 აგვისტოდან თბილისის სასტრაფო დახმარების ბრიგადების დისპეჩერიზაცია მოხდა 112-დან გადმოვიტანეთ ცენტრი ჩვენს დაქვემდებარებაში და შედეგად ქვეყნის მასშტაბით აღნიშნული პროცესი ერთი ქუდის ქვეშ იმართება, რაც მნიშვნელოვნად ზრდის მართვის ეფექტურობას. 2020 წელს გაიზარდა პერსონალის ანაზღაურება. Განხორციელდა სოფლის ექიმების აღჭურვის პროგრამა 900-ზე მეტი კომპიუტერით. გაიზარდა ასევე 400 ამბულატორიის ინვენტარიზაციის პროგრამა და გაუმჯობესდა 400 ამბულატორიის ინვენტარი თავისი აღჭურვით. 2020 წელს დამატებით გაიხსნა სასტრაფო სამედიცინო დახმარების 26 ადმინისტრაციული შენობა. 2020 წელს ასევე დასრულდა 341 სოფლის ამბულატორიის ცენტრის მშენებლობა და რეაბილიტაცია. ავტოპარკი განახლდა 140 ახალი ავტომობილით. მომდევნო წლისთვის მილიონ ნახევარ ლარზე მეტი არის განსაზღვრული სასტრაფო დახმარების პერსონალის ჯანმრთელობის დაზღვევისთვის. მოსახლეობის საჭიროებებზე სწრაფი რეაგირებისთვის 24 საათიან რეჟიმში ქვეყნის მასშტაბით მორიგეობს 322 სამედიცინო ეკიპაჟი, 1149 ექიმი, 1330 ექთანი და 1276 მძღოლი. Ასევე 89 პარამედიკოსი და სოფლის ექიმის პროგრამით მოსახლეობას ემსახურება 1206 ექიმი და 1442 ექთანი. 1 იანვრიდან გადაუდებელი სამედიცინო დახმარება გაეწია 1200-ზე მეტ ჩვენს პაციენტს. ჩვენი მოსახლეობის სოციალური კეთილდღეობა. რა თქმა უნდა, პანდემიის პირობებში ეს გახდა ჩვენი ყველაზე რთული გამოწვევა, რომ ჩვენ მაქსიმალურად დაგვეჭირა მხარი ჩვენი მოქალაქეებისთვის და შეგვძლებოდა დაგვეცვა ისინი სიღარიბისგან. Რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის აღინიშნოს, რომ 2019 წელს გაცემული ყველა დაპირება, პენსიის მატება შესრულებული იქნა და გარდა ამისა ჩვენ განვახორციელეთ არა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სოციალური მხარდაჭერა, რომელმაც მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა ჩვენი მოქალაქეების სოციალურ დაცულობაზე და მდგრადობაზე. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ ამ კომპონენტში ჩვენ შევამცირეთ და
გამოაცხადეთ მონიტორინგი სოციალურ დაუცველ მოქალაქეების გადამოწვევასთან დაკავშირებით, რითაც ასევე ვთვლი, რომ ხარი დაუჭირეთ ჩვენ მოქალაქეების ეკონომიკურ მდგრადობას და ასევე მიზნად დავისახეთ, რომ ჩვენ მთავარი ამოცანა არის არა მოქალაქეების სოციალური დანამატებით წახალისება, არამედ აქტიური მუშაობა იმისათვის, რომ მოხდეს მაქსიმალურად ბევრი მოქალაქის ეკონომიკურ საქმიანობაში ჩართვა, იმისათვის, რომ მათ თვითონ შეძლონ იზრუნონ თავიანთ ოჯახებზე და შესაბამისად მივიღოთ მდგრადი სახელმწიფო, რომელიც დგას ეკონომიკურად სტაბილურ ჩვენს მოქალაქეზე. სახელმწიფოს ზრუნვის და ტრაფიკინგის მსხვერპლთა დაზარალებულთა დახმარების სააგენტოს კუთხით ასევე განხორციელდა ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები. უპირველეს ყოვლისა, რომ უნდა აღვნიშნოთ, რომ პირველი თებერვლიდან სააგენტოს ზრუნვის ქვეშ გადავიდა მეურნეობის, მზრუნველობის და შვილად აყვანის საკითხები. წელს ასევე განხორციელდა მნიშვნელოვანი აქტივობა და ჩვენ დავარეგისტრირეთ ბავშვთა დახმარების ცხელი ხაზი 111, სადაც ჩვენ როგორც პანდემიის პირობებში, ასევე სხვა საჭიროებების პირობებში პირადად ბავშვებს ვუწევთ დახმარებას, ასევე ვეხმარებით მათ მშობლებსაც ყველა იმ საჭირო კითხვაზე, რომელიც მათ გააჩნიათ. ცხელ ხაზზე ასევე მობილიზებული არის ფსიქოლოგი, რომელიც ასევე უწევს დახმარებას ჩვენს ბენეფიციარებს. მნიშვნელოვანი ასევე აღვნიშნოთ, რომ სოციალურ სააგენტოში მოხდა სოციალური მუშაკებისთვის ხელფასების ზრდა და გაიზარდა 400 ლარით და ასევე დაიწყო შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა დიდი ზომის დაწესებულებების დეცენტრალიზაციის პროცესი, რაც მიზნად ისახავს ბენეფიციარებისთვის უკეთესი ალტერნატიული საცხოვრებლების შექმნას. 2020 წელს სააგენტოს მიერ უწყვეტად გაგრძელდება ბენეფიციარებისთვის განსაზღვრული სერვისების მიწოდება, რომლის მასშტაბებს თქვენ ხედავთ ეკრანზე. მათგან განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო, რომ წელს განხორციელდა 100-ზე მეტი ბავშვის ბიოლოგიურ ოჯახში დაბრუნება. და სწორედ ეს არის ჩვენი მიზანი, რომ თითოეული ბავშვი დაუბრუნდეს თავის ბიოლოგიურ მშობელს და თავის ბიოლოგიურ ოჯახს. შრომის მიმართულებით ასევე განხორციელდა ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაოები. ჯანდაცვის სამინისტროში აქ ამ ნაწილში გატარდა ძირეული რეფორმა და ჩვენთვის თითოეული დასაქმებულის შრომა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ უზრუნველყოფილი იყოს თითოეული ჩვენი მოქალაქის უსაფრთხო გარემო და უსაფრთხო შრომის პირობები. 2020 წელს შრომის ინსპექტირების დეპარტამენტმა მიიღო აქტიური მონაწილეობა პანდემიასთან ბრძოლაში და მისი მხრიდან პანდემიის ბრძოლაში შეტანილი წვლილი არის ნამდვილად ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი ქვეყანა, მეორე ქვეყანა მსოფლიოში, რომელმაც შეიმუშავა 36-ზე მეტი პროტოკოლი, რომელიც უზრუნველყოფდა ჩვენი მოქალაქეებისთვის სამუშაო ადგილზე COVID-19-ით უსაფრთხო გარემოს. ასევე ხდებოდა მათი მხრიდან მონიტორინგი, რომ ყოფილიყო უზრუნველყოფილი როგორც მოქალაქისთვის, ასევე დასაქმებულისთვის უსაფრთხო გარემო. და მნიშვნელოვანი არის ასევე აღნიშნოს, რომ ამ რთული პერიოდის მიუხედავად ყველა მისი არსებული საქმიანობა, რომელიც მისთვის კანონით არის განსაზღვრული, ასევე იქნა შესრულებული და მნიშვნელოვანი წინსვლა გვაქვს სამუშაო ადგილზე დაზარალებულების კუთხით და სამუშაო ადგილზე ლეტალობის მაჩვენებელი შემცირებული არის 24%, ხოლო დაშავებულთა რაოდენობა შემცირებული არის 16%. ასევე მნიშვნელოვანი არის დასაქმების სამინისტროს აქტივობა წელს, ვინაიდან აქ უნდა აღვნიშნოთ, რომ არა დასაქმების სამინისტრო შეიძლება შეუძლებელი ყოფილიყო ყველა იმ პირის დახმარება, რომლისთვისაც COVID პანდემიის პირობებში გამოყოფილი იყო მთავრობის მხრიდან სხვადასხვა ფორმის დახმარება. იყო ეს სამუშაო ადგილის დაკარგვის შედეგად გამოწვეული ზიანი,
იყო ეს დასაქმებულების ზიანი, თვითდასაქმებულების ზიანი, ყველას რეგისტრაცია ხდებოდა სწორედ რომ დასაქმების ხელშეწყობის სააგენტოში და შესაბამისად ისინი ახორციელებდნენ იმ აქტივობას, რამაც ხელმისაწვდომი გახადა თავრობის მხრიდან გამოთქმული ინიციატივის განხორციელება ჩვენი მოქალაქეებისთვის. Და აქაც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ სწორედ დასაქმების პოლიტიკა იქნება შემდგომ წლებში ჩვენი მთავარი ამოცანა და მიზანი, რომ თითოეული ჩვენი მოქალაქისთვის შევქმნათ მაქსიმალურად ხელმისაწვდომი დასაქმების ბაზარი, რომელიც ორიენტირებული იქნება მათი როგორც უნარჩვევების სწორ ჩამოყალიბებაში, ასევე შემდეგ მათ გადამზადებაში და იმ ხელმისაწვდომობაში როგორც ბაზრისთვის, ასევე მათთვის, რომელიც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის თითოეული სახელმწიფოსთვის და თითოეული ჩვენი მოქალაქისთვის. Და ბოლოს და ყველაზე მნიშვნელოვანი აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ჩვენი დევნილები სწორედ აქ ამ ხაზზე, სადაც ამას ყველაზე მეტად განვიცდით, თუ რას აკეთებს დევნილთა სააგენტო დევნილების მიმართულებით და აქაც უნდა აღვნიშნოთ, რომ მათ მიერ პანდემიის პირობებში გაწეული სამუშაო ნამდვილად არის უპრეცედენტო და ძალიან მნიშვნელოვანი. 2020 წელს საცხოვრებელი ფართით დაკმაყოფილდა 2000-ზე მეტი დევნილი ოჯახი, 1096 ახალაშენებული ბინა განაწილდა თბილისსა და რეგიონებში, რაზეც სახელმწიფოს მიერ დახარჯული იქნა 63 მილიონზე მეტი. სოფლად სახლის პროექტის ფარგლებში შეწყიდული იქნა 1100 სახლი, რაზეც დაიხარჯა 22 მილიონი ლარი. მარტსო მიერ მფლობელობაში არსებული საცხოვრებელი ფართი გადაეცა 1900-ზე მეტ დევნილ ოჯახს და დაუკანონდა. სტიქიური მოვლენების შედეგად დაზარალებული 200-მდე ოჯახისთვის განხორციელდა სახლების შესყიდვა და რაც ყველაზე უპრეცედენტო და მნიშვნელოვანი არის და მე მადლობა მინდა გადაუხადო დევნილთა სააგენტოს ამისთვის, სამეგრელოში და იმერეთში მესამე მეოთხე ხარისხის 96 ნგრევადი ობიექტი დაიხურა და მათი მიზანი არის, რომ 2029-24 წლამდე საქართველოს მასშტაბით ნგრევად ობიექტზე განსახლებული დევნილი მოსახლე ჩვენ აღარ გვყავდეს და ჩვენი მიზანი არის, რომ უზრუნველყოფილი იყოს უსაფრთხო გარემოთი ყველა ჩვენი დევნილი ოჯახი. Მანამ სანამ ჩვენ ერთად ვერ შევძლებთ და ვერ დავიბრუნებთ იმ ჩვენს საცხოვრებელ სახლებს, რომლებიც 27 წლის წინ უკანონოდ დაგვატოვებინეს. Ამით მე მინდა დავასრულო ჩემი ანგარიში და კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაუხადო ყველა ჩემს გუნდის წევრს, რომელიც ამ რთული პერიოდის მანძილზე გვერდში მედგა. ჯეროდა, რომ ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებდით, შევძლებდით ყველა იმ ამოცანისა დაძლევას და შესრულებას, რომელიც 2019 წელს დავისახეთ. მინდა მოგილოცოთ, ნამდვილად ვთვლი, რომ ჩვენ ეს ყველაფერი შევძელით და დარწმუნებული ვარ, რომ ამ რთული ბრძოლის გამოვლის შედეგად 2021 წელს მეტად უფრო გაძლიერებულები შევხვდებით და კიდევ უფრო მეტ შევძლებთ ერთად. ძალიან დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში უსმენდით ჯანდაცვის მინისტრს ეკატერინე ტიკარაძეს, რომელმაც სამინისტროს წლიური ანგარიში წარადგინა. ჩვენ კი განვაგრძობთ გამოშვებას. მსოფლიოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობამ 81 მილიონს გადააჭარბა. ვირუსის გავრცელებისა და სიკვდილიანობის მაჩვენებლით COVID რეიტინგის პირველ ადგილზე ისევ შეერთებული შტატებია, სადაც დაავადებულთა რაოდენობა 19 მილიონს აღემატება. მეორე ადგილზეა ევროპა, სადაც COVID-19-ის ახალი სახეობაც ვრცელდება. შობის დღესასწაულის შემდეგ მსოფლიოს რამდენიმე ქვეყანაში მესამედ გამოცხადდა სრული შეზღუდვა. მოსახლეობა საცხოვრებელი ადგილიდან 1 კილომეტრზე მეტი მანძილით მოშორება აეკრძალა. ისრაელში ხალხმრავალი შეკრების გამო სრული ჩაკეტვა მესამედ გამოცხადდა ავსტრიაში. შეზღუდვები 24 იანვრამდე იმოქმედებს. აკრძალვები გამკაცრდა ავსტრალიაშიც. სიდნეის სამხრეთ სანაპიროები და მიმდებარე ტერიტორია ახალ წლამდე სრულად დაიკეტება.
Amerikis 2021 წლის ბიუჯეტს, რომელსაც Donald Trump-მა ხელი მოაწერა საქართველოსთვის, $182 მილიონზე მეტ დახმარებას ითვალისწინებს. Საბიუჯეტო კანონში საუბარია საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზეც. Კერძოდ, ამერიკის საბიუჯეტო თანხები არ უნდა დაიხარჯოს არც ერთი ქვეყნის დასაფინანსებლად, რომელმაც აღიარა რუსეთის მიერ ოკუპირებული საქართველოს რეგიონების, აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა ან დაამყარა მათთან დიპლომატიური ურთიერთობა. Ასეთი იყო ახალი ამბები 11 საათზე. Დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუს წერტილიჯიზე. Ქრონიკა კი ახალი ამბებით პირდაპირ ეთერში ზუსტად 12 საათზე დაბრუნდება. Ნახვამდის.